სანდრო და პირველ კითხვა უკავშირდება უშიშროების საბჭოს თემას, რომელიც დღეს მიმართება თქვენი შეფასებით, რამდენად მნიშვნელოვანია უშიშროების საბჭოს თემის გადაწყვეტა და რა გადაწყვეტილება თქვენ შეიძლება იქ იყოს მიღებული. Da, o să დავამატებდი პრემიერ-მინისტრის მა უარი განაცხადა და დასწრაფაზე და ამ Ну, ეს არის ტრადიციული პაექრობა პრემიერ-მინისტრისა და პრეზიდენტის შორის, რომელიც არაფერი რომელსაც არაფერი სასიკეთო ქვეყნისთვის არ მოა. Ვთქვათ, ლექციაზე თუ არ მოასწუნებდი, არას დაუწერენ და ნუ არა დაუწერო ჩვენ პრემიერ-მინისტრის დასწრებაში. Ოღონდ მე მეჩვენება, რომ ჩვენ ვეთამაშებით ცეცხლს. Მადლობა ღმერთს ჯერჯერობით მუშიშოების უსაფრთხოების და სხვა საბჭოების ზე მიღებულ გადაწყვეტილებებს დიდი გავლენა არ ექნება საერთაშორისო ურთიერთობებზე, მაგრამ როდისმე თუკი ისლამურ სახელმწიფოს არ მოეღო ბოლო, როდისმეც მოიწვია საქართველოსთვისაც და ამისთვის რამდენიმე წელიწადში თუ ისე ვიმეორებ თუ არ იქნა მიღებული ძალიან ხისტი ზომები, უნდა ვიყოთ მზად. Ეს საჩქარო არ არის, ასე რომ მე არ ამგონია, რომ რაღაც ძალიან სერიოზული განაცხადები იყოს მიღებული ამ საბჭოების თემაზე, რომელიც ჩვენ ცხოვრებაზე იმოქმედებს. Მაგრამ ყოველთვის პოლიტიკაში უნდა გამოდიოდე უარესი სცენარიდან, რათა შემდეგ კარგი სცენარი როგორ გათამაშდება, იყოს წყნარად. Ასე რომ მე არ ვიცი რა განაცხადები იქნება მიღებული, ეს ყავაზე მარჩელობა არ მიყვარს. Მაგრამ არ ვთვლი, რომ ეს იქნება გადამწყვეტი ჩვენ ცხოვრებაზე დიდი გავლენის მომხდენი. დაგვიანებული ხომარი რა ცოტა იმ ფაქტის შემდეგ. Ну, კარგი იქნებოდა, რომ ვწოდნოდა, რომ საპარიში აფეთქება მოხდებოდა 10, ვთქვათ, ნოემბერს ან რაღაც ამ დაგვარი. Მაგრამ სინამდვილეში, ну, რატოა დაგვიანებული, არაფერი დაგვიანებული არ არის ჩვენს ტერიტორიაზე ჯერჯერობით ისლამური სახელმწიფოს გავლენა. Არის მცირე და მე ვთვლი, რომ ძალიან კარგია, რომ ჩვენებმა მიიღეს ხისტი ზომები იმ მოქალაქეების წინააღმდეგ, რომლებმაც მიიღეს ისლამურ სახელმწიფოში მონაწილეობა. ეს არის სწორი, ეს არის პარტნიორობა, ეს არის ჩვენი მეგობარი სტრატეგიული პარტნიორებისთვის ხელშეწყობა. Ეს არის აბსოლუტურად სამართლიანი და სწორი. Უშიშროების უსაფრთხოების სტრატეგიული განვითარების და ასეთ შემდეგ, ასეთი საბჭოების ძირითადი მისია არის შეიმუშაოს ქვეყნის უსაფრთხოების მდგრადი გეგმა. Რაც აი პარადოქსია, მაგრამ 25 წელი ასეთი გეგმა არ არის შემუშავებული. ის რაც შემოგთავაზეს სხვადასხვა მთავრობებმა, ნუ არის საკმაოდ დილეტანტური შემეშინება ამ სიტყვებისა, ვიტყვი, დილეტანტური დოკუმენტები, რომლებიც არ ეხება მთლიანად იმ გეოსტრატეგიულ სცენარებს, რომელიც აქ შეიძლება განვითარდეს. როგორ გება უშიშროების გეგმა? ეს არის იგივე, რაც გარემოზე შემოქმედების შეფასება. თამაშდება რაღაცა სცენარები და შენ ნებისმიერ სცენარზე უნდა ქონდეს შენი შესაბამისი პასუხი. Და ის რაც წერია, ნუ ეს არის ძალიან ზოგადი სიტყვები, რომ ქვეყანა უნდა იყოს დაცული, რომ სამხედრო ძალა უნდა იყოს საკმარისი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ანუ ჩვენ არა გვაქვს ის, რაც მაგალითად არსებობს საფრანგეთში. გახსოვთ რა, აფეთქების შემდეგ ამოქმედა გეგმა, რომელსაც ვიჟი პირატი ქვია და მაშინვე ეს გეგმა აღმოჩნდა ძალიან რაციონალური და ძალიან კარგი. Ара, сум რამდენიმე საათში აყვანილი იყავა ხუთონ ხალხი და ნუ საფრანგეთი ჩაიკეტა და იქ შემოსვლა და ახალი ტერორისტული აქტის განხორციელება ძალიან ძნელია. აი ესეთი ტაბელური როგორც სიტყვა საფრანგეთის სცენარები ჩვენ არ აღვა. აი ეს უნდა შემოშალოს. Ара, თან ამას ხედავთ ჩვენ ყველაფერს. ჩვენ თვალწინ ხდება, მედიაში ხდება, როგორ მუშაობს ეს გეგმა ვიჟი პირატი, არა? Ай, кстати, გეგმები უნდა ამუშავდეს ჩვენ და შემუშავებული იყოს. Ანუ რაღაც საათი 0 გამოცხადა ყველა ძალოვან სტრუქტურებში, თვითმმართველობის ორგანოებში, ყველა უნდა იყოს თავისი ადგილი. რადგან ამ თემას ვხედავთ რუსეთ-თურქეთის დაპირისპირებაზე, იმ ბარგოზე, იმ შეზღუდვებზე და ეს ყველაფერი ეკონომიკური კუთხით და ბუნებრივი საქართველოს როლსაც შორის. ხო, რუსეთ-თურქეთის დაპირისპირება არ არის გამოწვეული მხოლოდ ამ აქტით.
romelis განხორციელდა თვითურავის შემოფრენით, გაფრთხილებებით, ათჯერადი თვითმეჯერად გარდა შემდეგ ჩამოგდებით. Ეს არის გეოსტრატეგიული დაპირისპირება, ეს არის ზეგავლენების გაყოფა აღმოსავლეთში. Თურქეთს და რუსეთს სტრატეგიულად საპირისპირო მიზნები აქვთ. Ისევე როგორც სხვათა შორის თურქეთს და მის ნატოელ პარტნიორებს. Turcetis zilita de moțina angeli aris kurtebi, arian kurtebi, holo kurtebi arian Irakshi, magalita da Siriashi, zilita de dasardeni Americii și Etebuli statevi. Asero, nu ai Turcetis de Americii și Etebuli statevi, ragaz na eta goarebe, urtietobas, magram nu se ta urtietobis mogoarebas, o da ucroh Turia. Vina igan, Rusetis dasardeni zilita de zala aris Bashar, Asadi. Ara, ich aris rusuli samkhedro baza, romasats geostrategiuli mishneloba aks rusetisvis, vidare qvela sva kveqnidan misi bazebi gaazeres. Da, ai demokratiuli protsesis ziritadi damapkolebeli zala rusetis dasakmenia da qvela danachenis imperia. Islamul Isahul, Ruseti, Bolvav, da, Ara Islamul Saket, tipos, Ara Metin, humanitarul, Twirs, da, Sheleba, Ara Marko, humanitarul, Sahelul Twirs, Omasa, Turkets, Shemokonda, Tarusupali, Armistis. Ara, da, nu, ukoe, Gausadli, Sigahta, Utietoba, da, izdaidzeba. Holo, Rusets, NATO, Ruseti, Sahara, Shinie, Sapšok, Akšini, Sešino, da, Ruseti, Sahara, Shinie. Ogon Rusets NATO sieshinia, amitom Rusetis pasuhi ikneba ekonomikuri, aradekvatori, isve aradekvatori, isve sanpedro mokmedebebs Turkhetis cinaamde ver gaachaghebs. Da nu a eseti ragatsa mtsvanili sagzalvit, panili sagzalvit, dasuldeba. Ერთი წუთი არ გამთავრებია, მაგრამ თურქეთს გაცილებით უფრო ძლიერი არაღი აქვს, რომელიც უკვე გამოიყენა, ბოსფორით ჩაუკეტა რუსეთს. Da, misi naftobi upe ararentabeluri hteba. Ar da gavicnet, rom Novorossiiski tselitsatshi grovdeba daakhloebit 100 milioni tona naftobi, da, romasats gadazvirdva chirdeba. Isi ki rasaketebs Ruseti tankerebze tvirtavs, shemdeg shemoakt Konstantsisa da Varnis portshi, an Burgasis portshi, tvirtavn Echelonetshi, gadaakt Evropashi, rats zalyan zviria akvadeli pasebi. Bosfori iqo ert-ert'i mati amusumpis sashvaleba da isi chauketes. Ასე რომ, ნუ ეს ყველაფერი მიღებული სანქციები შეიძლება რამდენიმე ბიზნესმენი თურქი დააზაროს, მაგრამ გეოსტრატეგიულად რუსეთი წაგებული გარჩება დაპირისპირებაში. Და მე მეჩვიდება, რომ ცოტა ხანი გაერვით და ყველაფერი დაუბრუნდება თავის საწყისებს. ეს უფრო მეტად პიარის პრობლემებია, ვიდრე რეალური ეკონომიკური ზეწოლის. Ехла, თქვენი კითხვა მესმის, რომ რამდენად შეიძლება საქართველოს გამოიყენოს. Ну, ეს წარმოიდგინეთ რა, თუ 1000 ტრაილერი თურქული მივდიოდა, ჩვენ ერთ ტრაილერს მომზადებთ რუსეთს, რა. Ეს ერთი. Მერე მეორე, თურქეთი ჩვენთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი პარტნიორია, ვიდრე რუსეთი და, ну, მე მეჩვენება, რომ ამორალურია ასეთი სიტუაციის გამოყენება შედა სასიკეთო. Gacilebit, upro, ჭრიანული იქნებოდა, მთლიანად ამ გეოპოლიტიკური მდგომარეობის გამოყენება და ნელ-ნელა გამხდარიყავით რეალური ენერგოხაბი. Საქართველო, ანუ მე რა ბაქფელობა შეაშენებულიყო სათავგადო ინფრასტრუქტურა, ვთქვათ LNG ტერმინალი საქართველოს და ასე შემდეგ და ნელ-ნელა სტრატეგიულად ჩაგვენაცვლებინა რუსული გაზი ევროპაში ირანული გაზით. Მითუმეტეს რომ ირანს მალე მოექცნება სანქციები, ირანი გახდება ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორი, ვინაიდან ის პრობლემა ბირთვული არ არის ტექნოლოგიურად, ირანი ამას ვერ შეძლებს, ნუ ცენტრიფუგის ნაწილებს არავინ არ მიყიდის, მაგრამ მათ თვითონ ამისი შექმნა არ შეუძლიათ, მათ არ შეუძლიათ ურანი გაამდიდრონ 60%-ამდე. Ასე რომ ეს პრობლემა თავისთავად მოიხსნება. თავისთავად მოიხსნება. Да.
Nel-nela, ai aset geopoliticul procesi, ce ni adgili unde am nahut auțile, blat, vina ina spana irat, poicita ra, adgili țarele iară s-o de sarceva, squada itală, se ghive, sompeti, Azerbaidjan, da se șemi. Amitom, ce ni es sunt gumare roba, dar nici cu ea nu rat, nu da gamo vedem. Me verfegau, om tavroba și actiur, kvedebe psam nimartule, pala perizugati sa obris la paradis, doneze, hteva, tehnicul doneze, a gada sunt. Da, Valdosandru, pideu un tine, mă numesc Heba, opinii președintei, sa ca și cum spui, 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 sa ca პირველი მოთხოვნა რომ იყო მოქალაქე ეს არის. ასე რომ საქართველოს მოქალაქე შეიძლება არჩეულ იქნას ან სამთავრობო სტრუქტურებში მონაწილეობდეს მხოლოდ თავისი ქვეყნისა. როდესაც ადამიანი სხვა ქვეყნის აღმასრულებელ სტრუქტურაში მიდის და პრეტენზია აქვს მეორე ქვეყნის პრემიერ-მინისტრობაზეც, რაც ოფიციალურად იყო განცხადებული, ეს ნიშნავს, რომ მას უნდა დირექტორობა, აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს, რომელიც მართველობა უნდა. მისთვის ისეთი სიტყვები, როგორიც არის პატრიოტიზმი, მოქალაქეობა, არის რაღაც, ნუ აი ესეთი აბსოლუტურად განკვეთებული ცნებები, რომელიც ყველას უნდა მიესალმოს გარდა საკუთარი თავისა. Ამიტომ მე ვთვლი, რომ ასეთ ადამიანს არ შეიძლება ჰქონდეს პრეტენზია საქართველოს მოქალაქეობაზე. Expertele sunt ghirci, nu mai gândi, acceptă să se cansade, dar sunt echla, o să ne dați unde să cartul să nu fie pus pe sambă cu ismul, mi s-ar fi fost situsit și absolut mai mare ca rusul bazari. Este cu atât și tu vede turchetia în care o mi au de nu mai mi s-a arătat în mediație 80% mai tare. Am întrebat să fac expertul. Maradona-მაც შეარგო ხელი ბუთი ინგლისის ნაკრების კარში, მაგრამ ეს ფულს ამართლო იყო. ასეთი რაღაცის ნუ გარდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ გარდა აი ესეთი წუთიერი და ძალიან ხანმოკლე მოგებისა არსებობს სტრატეგიული პარტნიორობა, რაც გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია. ეგეთი რაღაცა რომ გააკეთოს საქართველოს, რა თქმა უნდა, თურქეთი ხმასვე არ ამოიღებს, მაგრამ ეს ჩაიწერს ამას რა და მიხვდება, რომ საქართველო სამინისტრო პარტნიორი არ არის და ამას გამოიწერეს უკვე ხანძლივ თავის პოლიტიკაში. ამიტომ მე ვთვლი, რომ ასეთი წამიერი მოგება აი იმას ნიშნავს, რომ თავის დროზე ხალბატონმა პამპადურმა თქვა, რომ აფხერმული დებიუ შაჩემს შემდეგ წარგნა იყოს თქვა რა. Შენ კი ნახავ წუთიერ მომიაზმა რა შენი შვილები და შვილიშვილები რომ ცხოვრებენ ამ ურთულეს გეოპოლიტიკურ ვითარებაში, უკვე ამაზე არ ფიქრობ. Ანუ თქვენ არ ეთანხმებით იმას, რომ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე საქართველოსა და რუსეთ შორის ეკონომიკური ურთიერთობები ისევე როგორც ოჯახში არა, შენ შეიძლება ცოლი მოეყვანო, მერე გაეყარო, მერე ახალი მოეყვანო, მერე კიდე გაეყარო, მე ვთვლი, რომ მდგრად ურთიერთობებს არა აქვს გაცილებით უფრო დიდი მნიშვნელობა, ვიდრე ასეთ ხანმოკლე სიამოვნების მიღებას. Mă întreb, რომ normalul ოჯახი, ისე როგორც normalul სახელმწიფო, რაღაც ფუნდამენტალურ ფასეულობებს უნდა იყოს დაფუძნებული. Და ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა ზუსტად ამ ფასეულობების არარსებობაა, რა. Ამიტომ ყველას უნდა პარტიული ლიდერობა და მითხარით ერთი თქვენი ჭირიმე, რა, რეალური სოფხედველური განსხვავება, თქვა, თავისუფალ დემოკრატებსა და რესპუბლიკურ პარტიას შორის, რა. ეხლა ერთი ერთმანეთის მოწინააღმდეგეები არიან. Არავით არ იცოდა სოფხედველური არარსებობს. Ზუსტად ასევე მე ვთვლი, რომ აი საგარეო ურთიერთობებში მდგრად ურთიერთობას გაცილებით უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს, ვიდრე მოკლევადიან პატარა მოგებას. თავის დროზე ძალიან ხშირად ვიქცევდა, ნუ ლიტონის სიტყვებში რომ ჩამივიდი, ბისმარკმა თქვა ეგეთი რაღაცა, რომ პოლიტიკა თუნდაც ხდარი, მაგრამ თანმიმდევრული და მდგრადი ყოველთვის გამაჯდინებია.